ნამდვილად არა ვართ პრორუსულები. ჩვენ სხვათა შორის პირველი წელი არ არის, 10 წელი მაგას ლაპარაკობთ, 2008 წლის მერე რუსებთან თუ გვინდა რომ ყველაზე მტკივნეული საკითხი პრობლემა ჩვენი ტერიტორიების დაბრუნება რუსებთან ლანძღვა გინება არ გაჭრის არის ძალიან ძლავრი ძალიან აგრესიული ქვეყანა და მე მენტალურად და ტერიტორიების დაბრუნება ძალიან უჭირთ. ნახეთ როგორ გააფართოვეს მე 6 წელია მთელი მსოფლიოსი. რამდენი წელი 100 წელია თითქმის ედავება კურილის კუნძულებს. ორი პატარა კუნძული ვერ დაუთმია. აქ კომპლექსი. ამიტომ ლაპარაკობთ ჩვენ რუსებთან ლანძღვა გინება არ მოგვიტანს სიკეთეს. ეს არის აბსოლუტური რეალობა. დღეს ისეთი გაძლიერებული პოზიციები აქვს მთელ პლანეტაზე. მაგის გარეშე საკითხი არ წდება. იგივე ნახეთ ისლამური სახელმწიფოს ამბები სირიაში რა ხდება, მხოლოდ ეგენი წყვეტენ ამას. ვიცნობ ძალიან კარგად რუსეთის ფსიქოლოგიას, ვიცნობ ძალიან ბევრს იქ მუშავია, მიცხოვრია, მაგრამ ვამბობ რომ მით უფრო ლიდერები უკანასკნელი გამოსვლები ნახეთ პუტინის, ლავროვის, მოდით დავიწყოთ იმათაც აინტერესებთ უკვე რომ ეს პრობლემა გადაწყდეს. დავიწყოთ საუბარი, დავიწყოთ მოლაპარაკება, დიპლომატიური ენით ვილაპარაკოთ. არის ძალიან ბევრი მაგალითი, როცა ჩვენზე დიდი ქვეყნები ну რა ვიცი, სინგაპურის და დიდი ბრიტანეთის გუშინ საუბარში მეორე ახსნა თქვი რომ ჩინეთის დიდი ქვეყანა თქვათ იგივე თქვათ დიდი ბრიტანეთი 100 წელი იყო კოლონია მათი. რამოდენიმე წელი მიდიოდა მოლაპარაკებები, კომპრომისები მოინახა, ძალიან ბევრი საინტერესო ითქვა და დღეს ჩინეთმა დაიბრუნა სინგაპური, ხო? ჩვენც ამ გზით წავიდეთ. შეიძლება რაღაცები დასათმობი გახდეს. შეიძლება იქ აგრესიული აფხაზური ნაწილი შეიძლება ის რაღაცაზე არ წამოვიდეს, რაღაცა შეიძლება დაგვითმონ. ლანძღვა გინება რას მოგვიტანს? მაგალითებს მოგიყვანთ, რამდენი დავიწყეთ ნატოზე, სადაც არ ღებულობენ და ყველა მიცის აქტიური საუბრები და რა, იმდენი 9 კილომეტრი საზღვარი ერთხელ გადმოიტანეს, მეორედ, მესამედ. არის ის იმ ფერმერმა გლეხმა სად არის საზღვარი, კაცო და დაიჭირეს რამოდენიმე ხალხი. აქედან უნდა ვიცოდეთ, რომ ბევრი ცუდი გაკეთება შეუძლია და ჯობია ისევ დიპლომატიურად ჩვენი წინაპრები როგორ ხედნახულობდნენ რაღაც საერთოს როგორ იყო ყველაფერი. ამიტომ ლანძღვა გინება არაფერს არ მოგვიტანს. ჩვენ არა ვართ პრორუსულები, პირიქით, პროქართულები ვართ ძალიან და გვტკივა ჩვენი პრობლემების გადაუწყვეტილობა, მაგრამ ჩვენ სწორ გზას ურჩევთ ჩვენ ხელისუფლებას. ხელისუფლებას რუსეთთან მიმართებით პრაგმატულ პოლიტიკას ატარებს. წინაზე სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები გამრავლდნენ პრორუსულობას. ეხლა უკვე ქართული ოცნების ფუძემდებელი ალაპარაკდა ამ თემაზე. რატომ ხდება თქვენთვის ამი იმიჯი? ახლა მოგეთყვით რატომ ხდება და რატომ გააქტიურდა ბოლოში. ჩვენ ბლოკში ჩვენთან შემოვიდა ჩვენი სამშობლო. ესეთი პოლიტიკური ძალა უკვე 1-2 წელია საქართველოში აქტიურობენ. ძირითადად საქართველოდან გაქცეული ბიზნესმენები, ვინც იმ რეჟიმს გაექცა, სერიოზული ბიზნესი შექმნეს რუსეთში და იქიდან ძალიან ბევრ სასიკეთოს აკეთებენ. ბევრი ეკლესია ააშენეს, ბევრი ქველმოქმედება გაატარეს. ხლა ამიტომ პრორუსული რადგან გაიქცა აქედან, გაექცა იმ უბედურებას ბიზნესმენი, რაც ხდებოდა თქვენ კარგად იცით და მე იქიდან შექმნა რაღაც წარმატებული ბიზნესი და აქეთ ბევრ საკითხს აკეთებს. თქვენი ციტოს ჩვენი ბიუჯეტის თითქმის ნახევარი იქიდან გზავნილებით მოდის, იქ ვინც ქართველები წავიდნენ. მაგრამ ის ვინც წავიდა საქართველოს მე არ დაბრუნდა და რაღაც იხედება აქეთ ის ჯობია თუ ის ვინც წავიდა და იქიდან ფიქრობს თავის ოჯახზე, თავის ხალხზე, თავის ქვეყნის პერსპექტივებზე. ამიტომ გვეძახიან ჩვენ რუსებს, არა, რუსულ
ორიენტაციის. თვითონ ბიზნესი საიდან ჩამოვიდა? ანუ თქვა რა იგივე არ არის აქედან წავიდა კაცი, როცა აქაც დაიწყო უკვე არეულობა, შექმნა ბიზნესი და მე ეგეთ ბევრს ვიცნობ რუსეთში. ძალიან დიდარ ქართველებს, რომელიც ზოგიერთი უნიფხოდ გადავიდა ჭუბერიდან, გაიქცა აფხაზეთიდან, დღეს არის მილიარდერი. არიან ეგეთი ქართველები. დამისახილეთ ქვეყანას, სადაც გინახავთ მდიდარი ქართველი. მთელი სოფლიო მაქვს მოვლილი, მე არ მინახია მდიდარი ქართველი. არის იმ დონეზე ექიმი, შეიძლება ადვოკატი, მაგრამ გამდიდრებული მარტო რუსეთში ვიცი გამდიდრებული ქართველები. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა სწორედ ასე იშოვა ფული, თუმცა ახლა აკრიტიკებს იმ ხალხს, ვისაც ამზითებს ნაშრომი ფული. არა, კი არ აკრიტიკებს, იმან არას მე მგონი არასწორად შეაფასა ჩვენი პოზიცია. ეშლე მაგასაც ბევრი რაღაცები შეეშალა, ეგ არ აუშავს. ნეტა მარტო ეს ყოფილიყო მაგის შეცდომა. ბევრი რაღაცა შეეშალა და ახლა როდესაც ესეთ კითხვას უსვამენ ის ვინც ჩვენი ოპონენტებია ძალიან, ალბათ ეგეთი თვითონაც შემოსულია ხო ხედავთ რუსეთად ამდენი სიკეთე გააკეთა საქართველოში. დავძრახოთ? ცოტა ხმა მაგლა? მის ბატონი ბიზნეს მარტიდან დაიწყო და მარტიდან შესთავაზა მას უფრო კომპრომისზე წასვლა და ურთიერთ მოლაპარაკება. თქვენ რეალური მიზეზი თუ იცით როგორც კოალიციამ რეალურად რატომ გადავდა დავითვისუფლება პარტია და რატომ არის ესეთი დაპირისპირება მეუბნების შორის? მე ხლა არ ვიცი რა ილაპარაკეს უსუფაშვილმა და ივანიშვილმა. კი ვიცი რაც გამოცხადდა, მაგრამ მე უნდა გითხრათ, რომ ამ კითხვას ხშირად ვისვამენ და მარტივი ახსნა აქვს ამას. მთელი მსოფლიოს პრაქტიკით თუ ვიღებთ მოწინავე ქვეყნების, ბლოკი და კოალიცია იქმნება, როცა რაღაც პარტია ხალხის დობას მიაღწევს და პარლამენტში მოხდება კოალიცია, იკეთდება. ჩვენთან რაც მოხდა, ეს იყო სხვა მიზანი. ესე იგი, მაშინ იყო ერთადერთი მიზანი, რომ ის უბედურება, რაც საქართველოს 9 წელი ჭირდა, როგორც გაიყიდა ყველაფერი, რაც კი შეიძლებოდა, რომ მომგებიანი ყოფილიყო ჩვენი ქვეყნისთვის, და აღარ ჩამოყვები, რაც ხდებოდა იმ 9 წლის მანძილზე, ეს უნდა მოგვეცილებინა ეს ჭირი. ამიტომ პოლიტიკურ ორიენტაციაზე არ ყოფილა სულ ყველა გავერთიანდით იმ მოტივით, რომ დავამარცხოთ ეს და დავიწყოთ ნორმალური ცხოვრება. 3 წლის განმავლობაში ჩვენ ასე თუ ისე კოალიციის ურთიერთობა არ დარღვეულა. მაგრამ ხლა საბოლოო ჯამში რამოდენიმე პოლიტიკურ ძალას ძალიან რადიკალურად განსხვავებული ხედვა ჰქონდა მთელ რიგ საკითხებზე. უკვე კოალიცია აღარ გავდა კოალიციას, კამათი, ზოგიერთი კანონების არ მიღება. ეს ყველაფერი აუცილებელი გახდებოდა, რომ ჩვენ დავშლილიყავით. იმიტომ რომ ხო გითხარით, საჭირო თავში იყო აუცილებლობა, მე უკვე ეხლა ბევრ რაღაცას ჩვენ ძალიან რადიკალურ კითხვებს და პოლიტიკურ ორიენტაციას არ ვეთანხმებოდით, არ გვინდოდა ჩვენ რომ ნატოს კი ვინი, როცა ვიცით რომ ნატოში არ ღებულობენ, არა ერთ ნატოს ძალიან მაღალ ჩინოსანს გვილაპარაკი ემათთან აქაც უცხოეთშიც, გეუნებიან პირდაპირ, რომ არ მიგიღებთ და გარკვეული ძალიან დელიკატურად ხსნიან ამას, რომ რუსეთი აგრესული ქვეყანაა და თქვენ გიცავთ. ესე არ მიგიღებთ. ერთნაირი სქესიანთა კანონ პროექტი რომ მზადდებოდა, მაშინ კატეგორიულად წინააღმდეგი წავილი ჩვენ და ჩვენი ინიციატივით დაიწყო მთელი ეს რეფერენდუმების და ის მოწყობა, ეს აუცილებელია რეფერენდუმის ჩატარება, აქ პრეზიდენტმა დაბლოკა ეს ყველაფერი. იყო ძალიან ბევრი სხვა საკითხი. რუსეთთან ურთიერთობაზეც, რუსეთის ლანძღვაგინება არ გვენა ჩვენ მაშინაც ვამბობდით. იყო კიდე ბევრი საკითხები იყო რა. პრეზიდენტის პოზიცია არ მომწონდა მე და ხმამაღლა განვაცხადებ პარლამენტში.
მისი ხედვა საქართველოს და ქართული ხალხის მიმართ. აქ მან უკვე შექმნა სიტუაცია, რომ ერთად ყოფნა ჩვენი აღარ შეიძლებოდა, უკვე კანონებიც ვერ გაქონდა, როგორც წესი იყო. რამდენი კანონი მივიღეთ, იგივე თქვათ ჩვენი ინიციატივით, რომ საქართველოს მცირემიწიანი ქვეყანა არ უნდა გაიყედოს მიწები, ბრძოლით, ომით მივიღეთ ეს კანონი, საკონსტიტუციო სამართლომ არ გაატარა და აი 2 წელია უკვე პრაქტიკულად ჰაერში ვართ, კანონის არ გავიდა, მიწები იყიდება. აი ეგეთი საკითხები ბევრი იყო ამის მომხრე, თვლიდა რომ უნდა გაიყიდოს მიწები, თვლიდა რომ ეს უნდა მოხდეს. აქედან მოხდა ეს, უკვე ჩვენი ერთად ყოფნა. მით უფრო უკვე ერთმანეთის კრიტიკა დაიწყო, კოალიციაში რო ხარ, ახლა შენი პარტნიორი რომ იწყებს შენ კრიტიკას, როცა რაღაცას გაბრალებს, უაზროდ გაბრალებს. ამა ყველაფერმა შექმნა ის სიტუაცია, უნდა დავშლილიყავით. ნუ ეხლა როგორ გითხრათ, დღეს რესპუბლიკელები თუ რაღაც ძალიან ხმაურობენ და აბსოლუტურად შეიცვალეს პოზიცია, უნდა გვახსოვდეს, რომ არასოდეს რესპუბლიკელებს თავის პარტია არ გაუყვანიათ პარლამენტში. ეგ დაწყებული 95 წლიდან არის, ერთი პერიოდი იყო დაბლოკდნენ ნაცმოძრაობასთან. ეხლა უმადურობა არ არის ქართული ხალხის თვისება. მე ვფიქრობ, რომ დღეს რომ ამდენი ხანი პარლამენტში იყვნენ და აქტიურად თავის პოზიციას ბევრჯერ მიუღებენ ჩვენთვის, აფიქსირებდნენ, ახლა ოპოზიციაში ჩაუდგენ და ის რასაც უსუფაშვილი ამბობს, რომ ივანიშვილმა რაღაც შემომთავაზა და არ ვიცი ახლა არ ამგონია რომ მიძინა ივანიშვილი მე მას კარგად ვიცნობ და დიდხანს ვიცნობ რომ ესეთი ნაბიჯი გადაედგა. ნუ არ ვიცი ხო გემოვნებით არ ვესწრებოდი მაგას, მაგრამ მე რამდენადაც ვიცნობ მიძინა ივანიშვილს, არაფერი სახვეწარი მას უსუფაშვილთან არ აქვს.